ალისტრახოს ჯგუფი ჟურნალისტებს თავს არასამუშაო დროსაც ესხმის სააგენტო ინფოცხრის ზესტაფონის ბიუროს კორესპონდენტ ეკატერინე დუგლაძეს ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფი 6-კაციანი შემადგენლობით ჯერ სახლთან დახვდა და პროვოკაციული შეკითხვები დაიწყო. Რა სახის დევნას განიცდით გაქვთ თუ არა შიში, რომ ოქტომბრის შემდეგ სამსახურს დაკარგავთ, სიჩუმეში გიხდით ამ ფულს? ეს არის არასრული ჩამონათვალი კითხვების, რომლებსაც გაურკვეველი ჯგუფის წევრები სააგენტო ჟურნალისტ უსვამდნენ და იქვე ხას უსვამდნენ, რომ საზოგადოების სახელით მოქმედებდნენ. ალისტრახო როხვაძის ჯგუფი დუგლაძეს სახლიდან წასვლის შემდეგაც აედევნა და იმ სკვერში მიადგა, სადაც ჟურნალისტი ოჯახის წევრებთან ერთად ისვენებდა. და ერთხელ გეუბნები, აქ ჩემი შვილი თამაშობს ახლა. არ მინდა ამ ფორმით გავშვა ენერვიულს. მე ვარ ჟურნალისტი, მე ახლა არა ვარ სამსახურში. ძალიან გთხოვთ, აქ არის ჩემი შვილი და ამ ფორმით გავშვია გაღიზიანებული. სახის დევნას განიცდის გადატანა ეკატერინე. შეიძლება რა გითხრათ? უბრალოდ ვიხარ, სახის დევნას განიცდის შეიძლება რა ბავშვი ჟურნალისტი განგა. მხოლოდ ეს გვაინტერესებს. გავატანო ეკატერინე, გითხარით. გავატანო ეკატერინე. გითხარით. Sală de bază, sută de contracte, când da, halvin zolă, sută de.